საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ ახალი სპორტული ინფრასტრუქტურა სენაკში მეორე ქვეით ბრიგადაში დაათვალიერა. თავდაცვის უწყების ხელმძღვანელმა ახლად გარემონტებული სპორტული კომპლექსი მოინახულა, რომელიც ევროპულ სტანდარტებს აკმაყოფილებს დახშირულია უახლესი სპორტული ინვენტარით, სავარჯიშო ტრენაჟორებითა და საშხაპეებით. მას ერთდროულად 50 სამხედრო მოსამსახურის მიღება შეუძლია. ლევან იზორიამ ბაზაზე არსებული კალათბურთის დარბაზი და საცურაო აუზიც დაათვალიერა, სადაც თავდაცვის მინისტრის განკარგულებით სამხედრო მოსამსახურეების შვილები უფასოდ ვარჯიშობენ. ამ ინიციატივას ჩვენ უფრო ფართო მასშტაბს მივცემთ მომავალში, შევიძენთ უფრო მეტ სპორტულ ინვენტარს და რა თქმა უნდა უფრო მეტ ბავშვს ჩავთავთ, სამხედრო მოსამსახურეების შვილებს ჩავთავთ სხვადასხვა სპორტულ წრეებში, რათა ხელი შეუწყოთ თავდაცვის ძალებში ჯანსაღი ცხოვრების წესს.